იცით რა განსხვავებაა IP და ანალოგურ კამერებს შორის? ხშირად ეს განსხვავება მომხმარებლებმა არ იციან. თუმცა რეალურად ეს დეტალი მნიშვნელოვან გავლენას ახდენს როგორც ხარისხზე, ასევე სისტემის შესაძლებლობებზე. მომხმარებელი ხშირად არჩევანს აკეთებს დაბალი ღირებულების მიხედვით და არ არის ინფორმირებული თანამედროვე სისტემების შესახებ. ამიტომ მომხმარებელი იღებს მოძველებული ტექნოლოგიის სისტემებს და ამის შესახებ არც კი იცის. ანალოგური კამერები ანალოგური სიგნალით მუშაობს და ძირითადად მარტივ სისტემებში გამოიყენება. ხოლო IP კამერები ციფრული ტექნოლოგიით ფუნქციონირებს, რაც უკეთეს გამოსახულებას იძლევა, უსაფრთხოების თანამედროვე სტანდარტებს და სისტემის გაფართოების შესაძლებლობას. სწორედ ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ კამერის შერჩევა მოხდეს ინფორმირებულად, კონკრეტული საჭიროებების გათვალისწინებით. ნეტის შიდა გვხვდებათ ვიდეოკამერების მულტიბრენდული არჩევანი, მათთვის საჭირო სისტემები და აქსესუარები. ჩვენ კი დაგეხმარებით თქვენს საჭიროებებზე მორგებული პროდუქტის შერჩევაში. დამატებითი ინფორმაციისთვის მოგვწერეთ ან დაგვიკავშირდით.